ყველა პრობლემის გასაღებს თავრობა და დონორების გლეხთა კოოპერატივად გაერთიანებაში ხედავენ, რაც მათი წარმოების ხარჯებსაც შეუმცირებს და ფასითაც უფრო კონკურენტულს გახდის. თუმცა, როგორც ყველა მსგავს წამოწყებაში მთავარი ნდობაა, წინა სამთავრობო აგროპროგრამების ნეგატიური გამოცდილებიდან გამომდინარე კი დღეს ეს ნდობა არ არის. სამაგიეროდ არის ფინანსური მხარდაჭერა და ამდენად იმედიც, რომ კოოპერაცია საბოლოოდ შედგება. სოფელი ივლიტაში თეიმურას ქიქოშვილი პირველი კოოპერატივის შექმნას გეგმავს. ფერმერს ტრაქტორი და 4 ჰექტარი მიწა აქვს. ორი მეზობელი გაერთიანებაზე უკვე დაითანხმა. ფიქრობს, რომ მისი კოოპერატივი წარმატებული ფუნქციონირების შემთხვევაში მეტ წევრს მოიზიდავს. ჩვენ ამ ეტაპზე რა ხალ სახელმწიფო იძახის, რომ ჩვენ ესეთ რამეს ვაპირებთ. ვიქნებით პირველი მერცხლები და დავდგებით ყველაფერს, თავს არ დავზოგოთ, ყველაფერს გავაკეთებთ იმის გულიზე, რომ ეს პროექტი გამართლდეს. დიდზე არ გამოვა. მხოლოდ სამი კაცი მაქსიმუმ ამ პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ ხალხმაც დაინახოს, რომ შედეგი თუ იქნება, თუ არ იყოს შედეგი, მერე რა უყოთ, ხალხს რა პასუხი გავცეთ. ახალციხელი ფერმერი ამბობს, რომ რაიონში ჯერ საკმარის ინფორმაციას არ ფლობენ და ხალხის დარწმუნებაც გაერთიანებაზე რთულია. მით უმეტეს, რომ მოსახლეობას წინაწლების არც თუ სახარბიელო გამოცდილება აქვს და ნებისმიერ სიახლეს ეჭვიდა დიდი სიფრთხილით მოეკიდებიან. თუ არ დაგინახა მეზობელმა, ახლობელმა, ნათესავმა, რომ შენ ამაში რაღაც მოგება ნახე, არ არსებობს კარტავო არავი. არავინ არ გარისკავს. ახსნა ძნელია, მოსახლეობისთვის ძალიან ძნელია ახსნა, იმიტომ რომ ამდენი მთავრობა გამოიცვალა, ამდენი ტყუილები, ამდენი ყველაფერი და ხალხს დაკარგული აქვს რწმენაც. მორალურად არ ენდობა რა, არც მთავრობას ენდობა, არც არავის არ ენდობა, არც არასამთავრობოს, არც იმას. შედეგზეა ორიენტირებული ხალხი და ეს შედეგი თუ არ იქნა, ლაპარაკს აზრი არ აქვს რა. ფერმერების ნაწილს ახალი სამთავრობო ინიციატივის შესახებ ჯერ საერთოდ არაფერი სმენია. ნაწილი კი მეც სიცხადეს და დახმარებას ელის. მე გაგებული მქონდა კომუნისტები რომ წავიდნენ და მაშინ კოოპერატივი შექმნეს და კერძო მესაკუთრება წავიდა. იმის შემდეგ პირად მესმის რომ კიდევ ასეთი რაღაცა კეთდება. არ ვიცი რა, აი რა წარმოძგენა არა მაქვს რა და თუ თქვენ თვითონ გამაცნობიერებთ და მეტყვით კი ბატონო, მაშინ ჩემას მერე გამოხატავ. გლეხამდე ეს ინფორმაცია ძალიან ძნელად მოდის და ან რაღაცა პრომოუშენები უნდა ჩატარდეს, არ ვიცი ზუსტად ეხლა რა სახით, მაგრამ რაღაცა სახით უნდა მოვიდეს გლეხამდე ეს ინფორმაცია. რახან კანონი მიიღეს, კოოპერატივი შეიქმნება, ეგრე არ არის კანონით, ხაღალდით ჩვენ თვითონ კოოპერატივი ვერ შექმნი. ხალხი არ არის გაცნობიერებული ამ საკითხში. უბრალოდ ხალხს რო უთხრა კოოპერატივიო, მაშინ მეტყვის უკოლმე ორნებაში გვაბრუნებენო და ეს არ უნდათ. ეხლა რო ამდგე ჩვენ და ხალხს უთხრათ, რომ აი თქვენი მიწები უნდა გავაერთიანოთ და უნდა კოოპერატივი ჩამოაყალიბოთ, რა თქმა უნდა წინააღმდეგ იქნებიან. მაშინ ეტყვიან, რომ აჰა დაგვირიგეს მიწები და ეხლა ესე უკან გვართმევენ. ტექნიკის გარეშე სოფელში მაინც არაფერი არ გამოვარა. როცა იქნება მექანიზაცია და ამას სახელმწიფოც დაეხმარება, იქ 10 კაცი იქნება თუ 15 იქნება, გაწევრიანდებიან, აი შეიძლება, აი მე იქნება, აი მართლა შეიძლება ნახო რომ შემოსავალიც გაიზრდება სოფელში და ყველანაირად იქნება გლეხი კმაყოფილი. და ეს კოოპერატივი ძიარსებს ამ შემთხვევაში, თუ კი იქნება ეს გამწევის საშუალება. კანონი კოოპერატივების შესახებ უკვე ძალაშია შესული, თუმცა გაერთიანებას ჯერ არავინ ჩქარობს. გადაწყვეტილების მიღება სხვისი გამოცდილების გათვალისწინებით ჯობს. რეალურად ეს არის აგრარული მეურნეობის გადარჩენის ერთადერთი გზა. მე ვფიქრობ, რომ პირველი საპილოტე უნდა გაკეთდეს და რომ ნახავს რა მოგება იქნება, თქვათ, ერთობლივ შესყიდვაში, ერთობლივ რეალიზაციაში, მე მიხვდება, რომ თქვათ, მანაც უნდა მიბაძოს მეორე კოოპერატივს მსგავსად და გააკეთოს კოოპერატივი. კოოპერატივებში მოსახლეობის გაერთიანების წასახალისებლად ევროკავშირის 40 მილიონიანი პროექტიც მომზადდა, რომელიც აგრარულ გაერთიანებებზე გრანტის სახით უნდა გაიცეს. თუმცა როგორც ჩანს, ფრთხილი და კონსერვატიული გლეხი ჯერ მაინც პრაქტიკულ მაგალითებს ელოდება. კოოპერატივების მხარდასაჭერად დონორები მომავალ წელს ჯამში 220 მილიონ დოლარს გამოყოფენ, თითქმის 3ჯერ მეტს ვიდრე გასულ წელს. თანხის ნაწილი ტექნიკური დახმარება იქნება, ნაწილიც გრანტის სახით დარიგდება. 80 მილიონი დოლარით დონორებს შორის ევროკავშირი ლიდერია. ვინ მიიღებს ამ დახმარებას და რა პირობით? ამას ახლა ლაშა დოლიძე, სუსტაცისა და სოფლის მეურნეობის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი გვეტყვის. მოგესალმებით ლაშა. გამარჯობათ. კოოპერაცია, ხო? რაღაც ეხლა ბოლოს დასახელდა, რომ ეს არის ის, რაც ჭირდება სოფელს. თუმცა მეორე სკრუ აქამდე იყო, სულ სხვა პროგრამები იყო, რომ აი ჰოლანდიური ძროხები გადაარჩენ სოფელს, არ იმუშავეს ძროხები, ზოგი დაიხოცა, ზოგი ადაპტაცია ვერ გაიარა, ან ადგილობრივ პირობებში არ იწველება იმდენს, რამდენსაც მოელოდნენ. ა ჰიბრიდული ხორბალი არ იმუშავა, სიმინდმა არ იმუშავა. რა არის იმის რწმენას, რა აძლევს ნებავ დონორებს, ნებავ თავრობას ეხლა, რომ აი კოოპერაცია იმუშავებს? კი ბატონო.
تو შეიძლება لبه دازوت باز گاوا که تبا که تان خب تان دکاو شیر بیترد کام قبولی ایروکاو شیریس پروژتیس پارگل پیش سری گرچه تو دبولیم پارگلیس پروژتی رو ولی سیروکاو شیر تان سامی دو دو پلیتیکیس چه میشه بس پارگل پیش اریس سکارت ولتیس آرمود گنلی اورمود سی میلیونی یورو استخماری بازی اکلا پرکی روبلی سرت تیم نشلو و نسی کمپوننت ایک نباز صورت کوپراتیس ده کوپراتیو بس گامی تر بس کلاشیت خوبه تون تاکید کنم تلیا نه خلا دونوری بیا خیلی تکه نه چه متوالل تخلق خونیزه به بیات کاسولی پریودیس گانوالو باشی خورتیل ده بود خودی اکسی شویدیت لیس گانوالو باشی خودی اکسی شویدیت لیس سین اس خونیزه به بیات اربد ما این سرگوار تسبورا دول خاصیت سانو تکه نه نشنه تریک لابارگی خود خود هلندی اوریز رو خب بیشتر مکان زیان تون داد خوربلی ساتو سیمیلیس داده سوزه ساخن تیپوس ما این سر بید چه میازه ترس بیتی گانس خوی با کارس اصل برنامه سر داخل نیو برنامه شوریس برنامه لی میدگمی تو اساس رسیتاری اسرب اخلاقی سیستم ور دخمه مزه لبرگی. اون لبرگی امروز رو چه مقالب دست شستم میسی. اینستیتوت بی سوپلات سوپلیس گامی تاره بیستویس. رات تا ود دوکه گله خبز گله خور میورنیو بب شیاد زل بینم. تا ویان تیمی زن بی. درویز گاو کولی پریودیس گام ملو باشی دامو کی دبلات گانه خورت سیلو. آنقدر آریکی ما بکولد دوکه تای ساچوکریس کامپتیس. تا ویست تا ود خندی آره. روشی نود گارتیان دمیه خب ساچوکرس. آرامت کی سادا تاوی نیشنه روم گله خبیلو دبیر پوزیتیون مگالی تپس سیمیسا تویس را تایت کاموز تیلی با تاویان تی میور نیو بی بی تویس گدایی کن رات چه میاز ریتزالی نورمالوری پروسسی ها ساقا دو قوره بینه اما سادا میانه بی سیتس نیشان دوبلیوی ها روکه گاموشتی رام دنیم ارگانیزاتسی که گاموشتی ها روملیس مزاداریس اکتیوری میونه تیلی با میگو ساماشی ایوروکاوشی ریز دخماره بیس ارتر تیم نیشنو لوانی چینا پیرو بستور دیس آره سروا ایس سا اینپورماتسیو کامپانیا اونده چاتر دیستا اما زه موشاو باکوی داچقه بولیا ساکما و دیسه تی نورمالوری تیمپیت شمیزلی آوت که اوبرول تیس موشاو باک ایده اوپرو مغالی تیمپیت که ایش لبا ممدهو نو چلیس پیرو لی کارتلیس گانو لو باشی رو چاوکوی گلیخ تا دیدی اوبرو لیسو با منیشنو لوانی ناچی لوکوی اشکارات گایی گیبس راشیس از دلو لوگرس کنید. چوریز دایی چپبا پولیز داری گیبا سرکتل گرانده بیش. راست سابت زالیم شوانی موتیواتوری ایکنه. گرانده بیچ موتیواتوری ها گوند اونده گاوی توالی سینو تیز گاره ما بارو همشون تخوی باشی رات زالیان کارگی ها چه میازرید چین ها این پروگرام بیزگان گانس خوی بیز رومیلی ساک چاموی توالا ای ساری سرمیس اون کروی والده بوله به بیزده تنم شروم لو بیس هست وقت گزرون رو قپیز مکانیزمیه راتی من از گولیس خمس راتی من از گولیس خمس رو آدمیان نبی تو موی سوره بین گرپه اولی زرمه ده بیز میخواه و تیر تد ماشین مات گرپه اولی والده بوله به بیزون دایی کن تونده چم گرانتیس میره بیز تو اصاد ریسی تونده گانا ویتارون تایوان تی شیستا زلو لو بیخونه چم مقالی بون ستروکتوره بیروم لبیت تامو که دبلت هست شد لب نرسه با بیشگاه زل لباس ماشین دیگر ات شد با میسی دخماره با او که اگری کنه میمی تو رو لوگیک اوری دست رولی کلا پریس ایسی کنه برم کوپراتیس مزرع با رگورت هست یا مشت سیتو تخلی سوناریانی رات شد لب میتی ارگانیزاسی ای کس پینان صورت متقاعدی دا او که تامو که دبلت راحت سپ پریود بیشگاه ملو باشی روسا شیک کنه با ماتی زل لبی دگاز لیر دبیان میری تامو که دبلت گاز زل نرسه نو آرسی آریس کام کوپراتیس الیمنتارول ماتیماتیکال ورز میم შეუძლია იმუშაოს მეტი თქვა პროდუქტიულობა მიიღოს და შესაბამისად მეტი მოსავალი თუ ნაკლები ფასი. აი თქვა მანდარინის შემთხვევაში თქვა და კოოპერატივები რო ყოფილიყო რას უშველი და კოოპერატივები მანდარინის ძალიან ბევრი რისკ ფაქტორებია და ამიტომ გეტყვით აი ხა სწორად აღინიშნა წინა სიუჟეტში რომ არსებითი და მნიშვნელოვანი სხვათა შორის არის ისიც რომ ან წარმოებლებს კონკრეტულ სფეროში ხა ცალკეულ სფეროზე არ ნუ ავიღებთ აქცენტს ნებისმიერ სფეროში შეუძლიათ اگرچه صد بولی ماشتمی سکنومیا میگن، نمیتونم مرتاد گانه خورتیله به راحت سپراتیه. پس پیروزیک شیخ مامان. آنکه اگر داشت به اوضاع تی تهریت کرد، آن داری نی آرامت شیل بات خودم تهریت. آنو گاساقه بیس سپیرو سرتو بولی وات ارگانیزه بیشیم تو خواشی. ایزر دب با گامساقه بله بیس اکنومیکوری جال. راتی ماست نیش نوست رومات میتی ساشوال باک تو کتسی پاسید تا او پر ارگانیزه بودات مونخون سابلو شمسکی دولی سپیرول. اسب تویتون سازنما پروسس შეუძლიათ ერთად შეიძინონ გარკვეული ნედლეული ან სერვისები შესაბამისი წარმოებლებისგან ამ სერვისებისა და ტექნოლოგიური პროცესების ხელმისაწვდომობა მათთვის გაცილებით უფრო ადვილი ხდება იმიტომ რომ ვინაიდან 10 ადამიანი ერთობლივად ჩამოაყალიბებს მოთხოვნას შესაბამისი სერვისის მომწოდებლისთვის უფრო ადვილია მათთან ურთიერთობა იმიტომ რომ ხედავს რომ შესყიდვის მოცულობას მეტია და შესაბამისად ფასი დაიწყოს ამგვარად აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი თუმცა გაიჟღერა მნიშვნელოვანმა შიშმა ასე თქვა რაც თქვა საფუძველს მოკლებული არა ეს ეხება მიწებს მიწების გაერთიანებას რომელიც ნუ ასოცირდება კოლმეურნეობასთან მიწების ჩამორთმევასთან და ასე შემდეგ ეს არის თქვა აუცილებელი ფაქტორი კოოპერატივის შექმნის რომ მათ გაერთიანონ ქონება. კი ბატონო, მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებითაც, აქ შეიძლება ერთი რამე ითქვას.
ჩვენ ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ, რომ 20 წლის განმავლობაში ქვეყანაში სოფლის მეურნეობაში მიმდინარეობდა ძალიან ისეთი მძიმე ინერციული პროცესები, ფაქტურად განვითარება არ იყო. აი ახლა იწყება რეალურად საკმაოდ პოზიტიური ძვრები შეინიშნება მრავალი მიმართულებით, სისტემური მიმართულებით მათ შორის და კონკრეტულად ამ შემთხვევაში. რისი თქვა მინდა ახლა, რომ ადამიანები ჯერ კიდევ მათი ნაწილი ცხოვრობს იმ ასე ვთქვათ კომუნისტური წარსულის ინერციით, ანუ ფიქრობენ, რომ ნებისმიერი გაერთიანება ძალადობრივია. ასე ცხადია არ არის. ახლა თანამედროვე ეტაპზე სწორედ ნებაყოფლობითობა არის ამ ინიციატივის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი წამახალისებელი ფაქტორი იმისათვის, რომ ადამიანები ამაში გაერთიანდნენ. ცხადია, მათ ეძლევა სრული თავისუფლება გაერთიანდნენ ერთად იმ ნიშნით, რა ნიშნითაც მათ სურთ. მაგალითად, იგივე კოოპერაციის შემთხვევაში შრომითი კონტრიბუცია, ხო, საჭიროების შემთხვევაში თუ ვიღაცა ჩათვლის, რომ 100-ია საჭირო, კი ბატონო, შეუძლია მიიღოს ამითი მონაწილეობა და საერთო დოვლათის შექმნაში აქტიურად ითანამშრომლოს ხდება. ანუ არა რეალისტური ქონება გაერთიანება. შეიძლება უბრალოდ ძალისხმევის გაერთიანება. ხო, აი მაგალითს გეტყვით, აი თქვათ მეცხვარეების შემთხვევაში, როდესაც მთელი სოფლის ცხვარის თქვათ რიგრიგობით მიყავთ საძოვრებზე, თქვათ, ხო? ტრადიცია ესეთი. ეს არის კოოპერაცია. ეს კოოპერატივი შეიძლება იყოს ესა? არაფორმალურად გრანტს მიიღებს. იცით რა არის, ეგ არაფორმალურია, ასე ვთქვათ რა, ანუ გრანტი გაფორმდა თქვათ. თუ კი გაფორმდა და მან ჩამოყალიბდა შესაბამისი წესდებით, რომელიც ორგანიზებულ სტრუქტურას კაფიოდ გაწერს. იმ შემთხვევაში თუ დააფიქსირებენ კაფიონებას და ექნებათ გეგმა განვითარებისა, რომელიც მოსაწონი იქნება შესაბამისი ორგანოების მიერ, რომლებიც ამ საგრანტო საქმიანობით იქნებიან დაკავებული, ცხადია მათთვის გზახსნელი იქნება. შეუძლია თქვა იყიდონ საჭირო მანქანა ან რაღაცა, რომელიც მათ მიერ ორგანიზაციას, რომელსაც შეუძლია დაადასტუროს, რომ ფინანსურად, ეკონომიკურად და ორგანიზაციულად გამართულია და აქვს ხანგრძლივი განვითარების ინტენცია და განზრახვა. მათთვის გზახსნელი. ძალიან დიდი მადლობა ამ ინფორმაციისთვის.